კი, რაღაც რაღაცებზე არის საუბარი. გარემოს დაცვის რაღაც ღონისძიებებზე, მაგრამ ისე აქტიურად არა, როგორც ეს სხვა ქვეყნებში ხდება. ახლა მე შემიძლია ამის თქმა, იმიტომ რომ ძალიან დიდი კონტაქტები მაქვს სხვა ქვეყნებთან, განსაკუთრებით ევროპის ქვეყნებთან. თითქმის წელიწადში 5-6 ჯერ იქეთა ვარ. და ისე გული მწყდება, რომ როგორი ღონისძიებები კეთდება, ტარდება ბუნების დაცვისათვის. ჩვენ მარტო ლაპარაკი და მეტი არაფერი. მხოლოდ დადგენილებები, მხოლოდ აი მისი შესრულება და რაიმე არ. და სულ მახსენდება. აი იაპონელებს ჰქონდა ასეთი გამოთქმა, რომ ჩვენთანო თევზირო შემცირდებაო, სამინისტროები იკეთებაო და ყველანიო მინისტრიდან დაწყებული ზღვაში გავდივარ, თევზირო დავიჭირო და ხალხს მივაწოდოთო და თქვენო მაშინო თათფირს იწვევთ.